Կատ կարգատ Բայ մեզ վինալից Այս չեմի պատարաշիլի Կի այխանը իմիտով ու ձիրդը չենի Այ մերաս Այս չենի ստումրովիս գարձովոս ես ռունավ Սանի Սանի? Սանի, Սանի Ես հաջիշի է բում Շպիցի Պոմենատ Չեն ախլատ պիրդա պիրետր շի վարդտա Մոտի Սանի սխորեպա մերի գանույի խելը ձալի ու միշնով են սխորեպա Սխոտա շորիս մոգյուխովի տածրուլ Հայնտերեսի Da, am știut cuvântul. El nu începe tânze cu asta. Ereclet îmi ajută variantând. Răgătă albat. Gătualet. Chiar nu. Răb bedniere, bă, dacă am o nevoie să-ți megan vede, te cam showsi. Analogiura de el nu. Simt că mi-ți sunt spiroelii, pe vina. Mă chai că am o vikeți tăcere. Eu chiar chiar chiar. Mă profil. Ecran de gămuci. Na. Arab. Eric, îți am să am o nevoie. Mă duc și nimeni de nătărgat să coro. Aram goni arame. U chiar chiar bășișii. An ramis fiecare zi. Arab. Eric, îți. Rám de incident se kou. Měl jsem kou, tohle mě zlídan. Měl tu robit díru. Dešen, mohu tohle zrob. Kdy jste nás dělat kouřáši mě dít se kou. Itzira, jestli když byl pikrov díru, pirovil se kou, rom tahu teba. Rád se pikt u natro dávám tohle mě kus. Vysunt kou tohle, ale trok adrší rád se, šéf knaj. Tohle kurga mohu vidět rád. Rád se pikt díru, a i ramagrad vidět se kou, dělám kurda vycharže da. اما از روی کتاب دیمه گونه رو بیگاهی ساساوت ساری سعی کرده تا یه نیویورکی اری اتیم اکلیت استی دا ای نیویورک روی کتاب دیمه گونه رو اگه ساوت سری با سوی کتاب دی خواب خودا چند تری رو نخی میفتیم یا از کنتوره بیسی آهاره ای خصوصا مدت سکوای بس رو اوره فرقه تام گونیارو متسیست سکوای دم را گردی دن رو داری نخه تا آخرت که اند تسلی بیس مشاور با اون دارو شنگامو گیده سیست سکوای رو گرته س تونسا بیست داوود خیام پرو Եկ չիցեք, իս համդենիմ է տուրիս մեր է, արիս սավուկ է տիսը պորմաշից, ոնաս կարգավս արվիցիր ասիստրապիտ, ասերով շեն ծոտախանշի, մարձլայրով, այ մարձլայս է դամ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  Ra, vlastně když rád se zrdák vykněba, můžu dát vůbec si, že nomerže nulit chrám sami, sami si sami zormutat chrámeti. Ještě jen kargy chříky, jo? Rovka moc, chodit, jim to tady netrhat, koniaru nám to. Ale rád kdo je kranze. Kaj, vidíte, element arula, tano. رایم سپرتی خوب خرده که بوله تو آسی پیدا پیدا کردی ایرو الیخار ویت سپ کیت خاص خواهد شوریس آر وی قوی ای صدیا اگم اگرم نباشه ویدن وی قوی تئاتر است ادیاشی تئاترشی قوی زرده روات لیدن یک ترن تان مگری کوریوگرافی بیت قاب درن سپتکلش تیست پلاستیک از گواست اولیدن ای گراست گواست اولیدن کیرا میبکه آمیرشالی کاشولی سولی خمیرت مات خونه سمت سوله به کیرا میبکر وار قپیلی کو البات سایر تو در مکنه بوده پلاستیکا تو کی نامی بود نم گام اچنیا مگر امروز تئاتریو تئ کو اودیت تئاترال اینستیتوش تئ کو اودیت گوگیچ گوپی خودام تو ربول متصلس میت گوگیچ گوپ پک دام تو ربول شمس میره کی داد خواهیم مخسوب خار گوگیس سکرزه مخسوب خار شن سپتکل شیم تو چون ماشین وی قاویت پیرول کورسر لبیده تو مگی خانست رم قوره تو کدام تو ربول Toto čo govádze vásavli da cekva švenda. No ici raj, go, teatrši upro metad, upro kam chtarit svikavi, karga dac modzraobdi. Mere ragaca kherche maze problém bishe mekna da. Սոտա օրի օպերացիա գավիկետ է խերխեմլիս, ստա ակնը գավում դինար է, շեմեց ու ալա պլաստիկա սայերցոտ, ստա աղացը դավկարգիցիրա, այդ ծեղանություն մի օրով, դրու անու տվին իրասաց է ուբնե, բաշեն սխելուս, կունթե �
გააგდოს და ანუ რეალურად ძალიან რთულია. და ნუ აი ნელ-ნელა გამხსნა პროექტმა და რაღაცა საკუთარ თავს უნდა მოვერიო. აი ეგ მომწონს ამ პროექტში. თან პროფესიაც ისეთი გაქვს, ნუ რეალურად სულ ზიხარს კამზე. ხო, ეს რაც შეიძლება, რაც შეიძლება პელეცამ. არ გაზიხარ, არ გამოდიხარ. მაგრამ როგორც ფსიქიოპს ხომ მომეთხოვება შორენა ეს ყველაფერი. როგორც ფსიქიოპი, არ ვიცოდი თუ შემსახიობი იყავი. მართლა რას ლაპარაკობ, კაცო? რატო არიცოდი? ორი თეატრის ფსიქიოპი ვარ. შენი სიმღერა მოსმენილი მაქვს. ხო, სიმღერა ეს ისე ხა როგორც პელეცამ. და ჩვენც როგ ყველა მაგრამ ორი თეატრის ფსიქიოპი ვარ, სოხუმის დრამატული თეატრის და სანდრო ახმეტელის სახელობის თეატრის ფსიქიოპი ვარ, თან მოქმედი და არა დროს თეატრის გარეშე არ მიცხოვრია, ტელევიზია არ იყო ჩემ ცხოვრებაში, თეატრი ყოველთვის იყო და აქედან გამომდინარე მომეთხოვება, მაგრამ აი გეუბნები რომ მაინც ორი ოპერაცია გადავიტანე და ხერხემლზე სერიოზული პრობლემები მქონდა, ორჯერ უარის თქმაც მომიწია. ნუ ესთვის რომ ვერ ვიცეკვე ფიზიკურად საოპერაციო ვარ მეთქი, მე ოპერაცია გავიკეთე, ახლა პოსტოპერაციული ვარ მეთქი. როდესაც ეს ორი ოპერაცია გაიკეთე, მითხრა რომ აღარ მაინტერესებსო, უნდა იცეკო და აი რაღაცა უკვე მეც მომემზადე. რა მაინტერესებს შენ თვითონ რამდენად მოგწონს ეკრანზე ახლა შენი თავი? ნუ ელენეზე აღარ ვამბობე ხა, ელენე ისეთი ლამაზი იყო რომ არ ვიცი, ნუ ყველაფერი აქვს ადამიანს ცეკვისთვის, გარეგნობა და პლასტიკა და არ ვიცი. შენ რა აზრის ხარ შენ თავს რო უყურებ? აი რა გჭირდება? 2 კილოს დაკლება, ცოტა მეტი. ეგეც ყველაფერია. ბევრი რამე. ბოდიში თქვენ საკითხს. არა, ვიცი რა, არა უნდა იტყვას რა, ჩვენ საკუთარ თავს უნდა მოვთხოვოთ, როცა ასეთ პროფესიაში ვართ, როცა ტელეეთერებში ვართ სულ, როდესაც თეატრის სცენაზე დგახარ, მით უმეტეს ასეთ პროექტში გადიხარ ცეკვების, აუცილებელია რომ შენ ხო რაღაცა იყო მზად. იცი რა, გვერდიდან რო უყურებ საკუთარ თავს, მიმართება რაღაცა ესეთი მომენტი, რომ ანუ გული მწყდება, რომ რაღაცა პერიოდი დავკარგე, იგივე თუნდაც მეტად სპორტული რო ყოფილიყავი, თუნდაც აი პლასტიკისთვისაც ყურადღება მეტად მიმექცია, იმიტომ რომ რაღაცა აი ამ პროექტის მე გინდება უკვე რომ ყველაფერი რასაც მომავალში გააკეთებ იყოს დაკავშირებული პლასტიკასთან. ეხლა ასე რომ მოხდეს რომ აი დამთავრდება ცეკვა ვარსკვლავი და შენ მიხვიდე ელენესთან და აიღო გაკვეთილები და იარა ცეკვაზე. კი რატომაც არა, თუ ექნება ელენეს ჩემი თავი, არ ვიცი. ჩემასაც უკვე ვეღარ იდა. ელენე, ახლა მომენტები ძალიან კი. ახლა დაივიწყო რომ გიორგი გვიზის გვერდზე მითხარი როგორი რთული მოსავლელია ეს ადამიანი და როგორი რთული ასაცეკვებელია. თუ ეს ძალიან მარტივად ხდება და ასაცეკვებელი არა, უბრალოდ მე მესმის, რადგან ყველა მოითხოვს გიორგისგან მეც და მეც, ანუ ჰიურიც, ხალხიც კომენტარებს რო კითხულობ ხოლმე, ყველა წერს რომ აი შენგან მეტი მინდა და შენგან მეტი მინდა და ამ ფონზე ჩემი აზრით ოდნავ ისტრესება ადამიანი და ცდილობს და რაღაც რო არ გამოსდის, მე კიდევ ამაზე ისტრესება და ანუ მე ვცდილობ ხოლმე რომ პირიქით, ანუ უნდა მიუშვა რა, რაც გამოგივა გამოგივა, რაც არ გამოგივა ტრაგიკული არაფერი არ არის. თან არა პროფესიონალისტვის ერთ კვირაში ძალიან რთულია, ძალიან ძალიან რთულია და თქვენ ნუ ეხუმრობთ, მაგრამ მე ვერხვდები ხოლმე ხანდახან მაგას, ანუ მე ჩემი თვალიდან ვუყურებ რომ მინდა რომ უცებ გააკეთოს ყველაფერი, აი როგორც მაგალითად მე შემიძლია რომ უცებ გავაკეთო და მაგაზე მეჩხუბება ხოლმე რომ შენ მოცეკვავე ხარ და უფრო კარგად გააკეთე. შენ მოცეკვავე ხარ, შენ ხარ მიჩვეული, ვეუბნები ხოლმე რომ გვერდით გიდგას მამაკაცი რომელმაც ძალიან მაგრად იცის ცეკვა. აქედან გამომდინარე შენ მას ეყრდნობი, შენ მას როგორც პარტნიორს ენდობი. ენდობი, კი, ძალიან მნიშვნელოვანია. სიტრუს ცეკვა, ხო წარმოგიდგენთ, ხო ჩემგანაც იგივე სიტყვას ამას გძნობ და მე ხო ცოტა მაინც სვანი ვარ და ნელ-ნელა, ნელ-ნელა სანამ ჩემპიონში შევა ის მოძრაობა თავისი მთელი ამბებით, ერთია რომ მოძრაობა ისწავლო ნელა. ხო, მეორე ის დაიმახსოვრო და ნახაზი და მერე ეს ყველაფერი უკვე იცეკო. თან მუსიკაში რიტმში. ხალხო, ეს არ არის მარტივი, ანუ ელემენტარული რა მოძრაობის მერე რა არის? აი ამის დამახსოვრებაა დიდი პრობლემა. არა მოცეკვავისთვის, რა თქმა უნდა და ის რო ეხლა უცბად გიორგი გასვიანი წამოვიყვანეთ თავისი სახლიდან, დივნიდან და მიდი ეხლა ეს იცეკო ელენეს ნაირად. ხო, ძალიან რთულია. ამიტომ მაყურებელს ვთხოვოთ რომ ცოტა რბილად შეაფასონ ხოლმე მსგავსი ცეკვა.
მაყურებელი ხო ეს არის მე-10 სეზონი საიუბილეო ამ ცეკვავნ ვარსკვლავის მაყურებელმა უკვე ბედნიერი ვარსკვლავი ნახა ზოგი ტლანქი ზოგი ძალიან მაგრად ცეკვავდა და იგებდა პროექტებს და აქედან გამომდინარე უკვე მაყურებელი ძალიან კარგად არის კაი გაგებით გაზრდილი რა ინფორმირებული და იცის უკვე შენ რომბა ცეკვავ თუ რაღაცა ვეღარ მოატყუებ და ფეხი არ ჩატეხა ხო ფაჩეს მაგის ბევრი ამბობს. აი ტანგოში ფეხი, ანუ არის ტანგო სადაც წორია, არის ტანგო მაგალითად არგენტინული პირიქით უნდა ჩატეხო და რაღაცა და მოკლე დიდი ამბებია რა, ნებოჩახი. მაგრამ გიორგი, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ პირველი ცეკვის მერე მეორეზე უკვე თქვენ საკმაოდ კარგი შეფასება მოგცეს და უკვე თქვენს რომ აშკარად დიდი ნაბიჯი იყო წინ გადადგმული. კი, კი, ნამდვილად ასეა. ეს უფრო მეტი მუშაობის შედეგი იყო თუ უკვე ცოტა მოგეშვა და გაგეხსნა. გამოცდილებაც. ცოტა დრო გქონდა. ნახე, აი პირველი ტური როგორ იყო, იცი? ცოტა უფრო მეტი დრო იყო ცეკვის დასადგმელად. ცეკვა დაიდგა. არ იყო ბევრი ქორეოგრაფია ჩვენს ნომერში, ესე მოხდა უფრო მეტი ამბავი იყო, იმიტომ რომ დეტექტორის კამიდან დგება რესპონდენტი და გამირბის და მე მივზდებ და უნდა დავიჭირო ის და აი რესპონდენტთან ურთიერთობა გადატანილი ცეკვაში და უფრო ამბავი იყო მეტი რა, რომ აი რაღაცა მსხვერპლი რომ უნდა ცოტა მონადირის პოზიცია მქონდა. მაგრამ აი ტანგოში უკვე იყო ცოტა თეატრალური ელემენტები ძალიან სწრაფად დაიდგა სამ დღეში. მე დარჩენი ორი დღე უკვე ქონდა პრაგონები და აი რეპეტიციები და მე ეს ხონდა ჩასვა რა იმაში რა ქვია იქ დანები მქონდა მათრახის ხმარება დანის როლა ეს ტედი კამთან ურთიერთობაში ანუ ხო მოძრავი კამერა რომელიც შენ სირგული ოპერატორი დარბის შენ სირგული და შენ ისე უნდა ზუსტად ჩასვა ყველაფერი რომ რამე არ დაირღვეს შოუში და ეს ერთად იქ კოსტიუმი რომელიც ბოლო დღეს გაცმეს ლაშა ჯოხაძე რომელიც საოცრად შრომობს იქ და მოკლედ ეს ყველაფერი ერთად მაგრამ იმხელა დრაივი და ექშენი, ნუ საყვარელი სიტყვებია ჩვენი მის ტელევიზიაში მუშაობა. და ამის გარეშე მეგობრები ექშენია, რო ჩენი ცხოვრება. კარგია, ძალიან კარგია რა და ძალიან ბედნიერი ვარ და აზარტი შევედი. თავიდან ცოტა ისე ვიყავი მაინც. ვიფიქრე ხა. ნუ ცეკვავ რა. აი ნუ ცეკვავ, ნუ აი ელენე გაგიგოგო და რაღაცას ვიცეკვავ და ეხლა უკვე ხო მიდი ხო უკვე ხო გამარჯვების გემო ხო მოდის ნელ-ნელა ხო გინდა რომ მიხდებოდო და გამარჯვების სუნი მეცაო ესე ამჯერ ძალიან ადრეა სულ ორი ტური იყო და ერთი ტური პირველი ტური იყო სადაც გაგდება მოხდა აქედან გამომდინარე ეს სტრესიც გადავიტანეთ ვიდექით ჩვენ ერთ-ერთი ბოლო ძალიან ცუდი გრძნობაა მოყევი რა ელენე როგორი საშნელი გრძნობაა თან ბოლოს გამოგაცხადეს და მეგონა რომ SMS-ების მიხედვით ანუ ვინსაც უფრო ნაკლები SMS-ი ქონდა ბოლოს აცხადებდნენ სანამ ჩემი სახელი თქვეს, მართლა მოუკვდინე ნერვებით. ანუ გვეგონა რომ ალბათ, ნუ ქულათა ჯამი იყო დაბალი ძალიან და ნუ უკვე მოვემზადეთ რომ აუცაიდერებში გავხდეთ, მაგრამ თან რაღაც შინაგანად ინტუიცია მეუბნება რომ არ გახდები დღეს აუცაიდერი და რატო ნერვიულობ და აი რაღაცა ესე ვარ თან შინაგანი ბრძოლა გაქვს. აღმოჩნდა რომ ბოლოს რომ გამო იქ არეულა ცხადდება რა, მეტი ინტრიგა რჩება თუ რაღაცა. თურმე SMS ერთ-ერთი SMS ლიდერები ვართ, იმიტომ რომ მესამე ადგილზე ყოფილვართ. ანუ ჩვენ არ ქონია ხე იმდენი კულაჟიურისგან რომ მესამეზე ყოფილიყავით და როგორც ჩანს SMS-ება გადაგვიყვანა მესამე ადგილზე. ეს ბოლოს გაირკვა უკვე ეკრანზე რა იცით. თქვენი ცეკვები იყო ჩართული და სულ რაღაც კარგ მომენტებს ვიჭერ, იმიტომ რომ ერთხელ როცა ნახავ ცეკვას, ხო იცი ყველაფერს ვერ აღიგი, ხო უცბად ისე უყურო და მერე და მერე უკვე რაღაცა თან ეკრანულად ძალიან უხდებით ერთმანეთს. რაღაც გვეუბნება ხოთაშორის. ძალიან კარგი წყვილი ხართ, აი თვალს ხარია ცეკვე. არა, მე ვერ გავდი. ერთი ძალიან ბევრჯერ გეკნებოდა შემოთავაზ. კი. რა თქმა უნდა, უამბავჯერ გირეკავ. მაგრამ ნახე სამ დღეში ცეკვა დადგი. ანუ მაშინ ყველაფერს უნდა მოწყდე. ხო. იქ სახლი, კარიერა, 1000 საქმე, როგორ გინდა რომ ცეკვა თან ახლა ისე უნდა იცეკო რომ. სამი თვე მართლა უნდა გადადო ყველაფერი რა. ხო, თან ისე უნდა იცეკო რომ ხო, მე მართლა მეშინია ქართული მაყურებელი. ერთი არა საქმე გავაკეთე. მართლა მეშინია. წავედი მე სხვა საქმეზე, ეგრე არ არის, ანუ აქ რო გააკეთებ, შენ ხვდები რომ ის 2 საათი ქორეოგრაფთან რეპეტიცია არ ყოფნის. და შენ თუ შეთავს არ მიხედე პარტნიორთან ერთად და პარტნიორთან. სენაზე დარჩები ასე, იმიტომ რომ ელენე მე ისედაც იცი ცეკვა და რაღაცა სიზო
მიგავს და შენ ჩემი აი. ხო და ამიტომ ვნიშნავთ საღამოს. ეხლა მაგალითად ჩვენ გვქონდა ქორეოგრაფთან, მოვედი თქვენთან. ეხლა ბრუნდები ისე. კიდევ ვიდივართ საორჯიშოთ. ხო საორჯიშოთ. იცი რა, აი ეს თითოეული თქვენი დახარჯული საათები მერე ჩანს ეკრანზე. ე აუცილებლად. დავიჯერეთ. ჩანს, ნამდვილად ჩანს. მაგრამ არ ვიცი მე მაინც როგორ გაბედეთ, იმიტომ რომ აი რაღაცა არასწორად გამოგიჩნდეს, რაღაცა არასწორად გააკეთო, რაღაცა დაიბნე უცბად, აი ეს ყველაფერი ძალიან საშიშეთ ამ პირდაპირ ეთერში ცეკვა. Ну, კარგი კონცერტი წამიყვანია, მაგრამ თქვენ ხართ გმირები. არ ვიცი, ვინც აქ მოცეკვა მოვარსკვლავდნენ, ყოველს ვეთყურო, ხართ გმირები. ბოლო კი არა, და რეპეტიცია რო იყო გენერალური. რაღაცა დამემართა. არ ვიცი რა, მოიხსნა. აღარ მინდა ცეკვა. რა, ერთი და დამემართა. მე ხა არ მიჩეული ვარ, რომ რაცა კარგი ნამუშევარი მაქვს თუ ცუდი ნამუშევარი მაქვს, ბოლო წუთას ხა ეს ვიცი ჩვენი პროფესიაა და თეატრში სპექტაკლისი არ არსებობს ხა გენერალურ რეპეტიციაზე რაღაცა ვერ გააკეთო. Ну, გამორიცხულია უბრალოდ რა. ყველაფერი საათივით გაზომილია. უკვე მობილიზებული ხარ და უკვე აბარა რეკვიზიტიდან დაწყებული მიზანზე ყველაფერი ხასიათი და ტექსტი ყველაფერი იცი კარგად. ა მიჩეული ვარ ამას, ეს მობილიზაცია მაქვს, რომ თქვათ ლაივის დროს ან სპექტაკლში რამე არ დამემართება, მაგრამ აი გენერალურ რეპეტიციაზე რაღაცა ერთ მოძრაობაში ხვა არ ვიყავი დარწმუნებული რა, ვერ მოვასწავით იმის გადავლა და მოკლედ რაღაცა ფეხი არასწორი ფეხი გადავდგი თუ რა იყო, დღემდე არ მახსოვს და საერთოდ შემეცვალა მთელი ცეკვა რა, დამერღვა რა, ვეღარ ვაგრძელებ. Убралот ვერ ვაგრძელებ. გავჩერდი. კიდევ ერთხელ ჩართეს თავში. აკეთე. არაფერს მე გამაჩერეთ. ელენე, აგძელებ სეკვას და მე ვსო. დაიშალე. აკეთ ნოეზის, აკეთ ჟიურის იმაზე ფანქველა, ზურა ფანქველაშვილი, რეჟისორები ყველანი ქორეოგრაფები სტედიკამი მოძრაობს, განათება, დეკორაცია და რა ხდებაო, მეკითხებენ, გააჩერეთ დამემართა და ეგეთი რამე არ ხდებაო გენერალზე. არა, ნუ ერთხელ გააჩერეთ, გთხოვთ მეთქი და აი მე ყველა მთელი სტაფი გავიხედე და აი ესეთ განან და ვაიმეო გიორგიო, ეს რა დაგემართაო და თუ გამოდი რა ხდება ხომში და ამაფრო დამცაბა და ვიფიქრე ხა რომ ეხა თუ არავიყანე თავი ხელს, გადავედით მე მე-6 პავილიონში. ეთერამდე რამდენიმე საათი ადრე. ეს გავიარეთ ცეკვა და აი უკვე გრიმი ყველაფერი წარმოიდგინე თან და აი სუსველი ვარ და თავიდან მომემზადე ავიკაზმე და უკვე კარგი გამოვიდა, ქულებიც მაღალი მივიღე. რამე ისეთი რიტუალი გაქვთ აი სანამ სცენაზე გახვალს, რომ აი კი, სხვა ჩერზე რიტუალი გავაკეთებ მე, ანუ მე რაღაცა სცენაზე რო გავდივარ, მაინც აი ესე ვდგები ორ ფეხზე. ა უყურებ მთლიანად ამ თელს ამ იმას რამპას, რომელიც გიყურებს ხო, განათებები ყველაფერი, თელის სივრცე და შევიგზო, მყარად დავდგე და ამოვისუნთქო და რაღაც კონცენტრაცია ყურადღების, რომ აი სივრცე მიიღო შენ. იმიტომ რომ ერთია რომ სარეპეტიციაში დადგამ და მეორეა რომ იქ საღაცენტრისი ცეკვებდა. მაყურებელი ესწრება, განათება, დეკორაცია. და პირდაპირ ეთერი. ძალიან სწრაფად იდგმება. სხვა არის ხა ერთი კვირა რომ სცენაზე გადიოდეს, სხვა თემა, ანუ უცბად ერთ ორ დღეში უნდა ჩასვა. უნდა იყო ტანგოს პროფესიონალი მოცეკვა. კი. მაგრამ აი არა. ელენე, მითხარი შენი რიტუალის შესახებ, თუ გაქვს შენ რამე ისეთი. ჩვენ ქორეოგრაფები ძალიან გვეხმარებიან მაგ საკითხში. წრეზე გვაყენებენ ხოლმე და რაღაც შეძახილით და მოთელვით, ისე ვთქვათ, სტრეს გვიხსნიან. და ნუ ეს რიტუალი გვაქვს ყოველი ეთერის წინ. და всё ეს არის. კოსტიუმებს რაც შეეხება, ლაშა ჯოხაძე ახსენეთ და მომიყევით ახლა კოსტიუმებზე. აა თუ გაქვს ხოლმე პრობლემა, ან რაღაც არ მოგწონს, ან მათრახი არ მინდა, დანაუფრო მეტი იყოს ან რაღაცა. სი, არ პრობლემა არა, უბრალოდ ძალიან ისეთია, თვითონმე გაძლევენ უფლებას, რომ შენ უთხრა თუ რამე არ მოგწონს. აი მაგალითად არ მოგწონს, რა ვერ ირგებ, ვერ ცეკვავ. აი მაგალითად ხელი უნდა აწიო, გამოწმებენ იქ. თუ პერანგი არ გიშვებს, ამ პერანგს გადაგიკეთებენ ბოლოს და ბოლოს უფრო ამას გახდიან, რომ აი თქვათ პერანგი იყო ესე შეკერილი და მე გადმომიწია ლაშამ და ეს კლავი უფრო ლამაზი გახდა და ასე შემდეგ. მაგის გარდა კინოტურია ეხა და კინოტურში ისეთი ფილმი შეგხვდა, ძალიან მაგარი ფილმი, მაგარი პერსონაჟი, ხო მე მგონი არ შეიძლება. შეიძლება ჩვენ პროფაილის ჩაწერაზე ვახსენეთ. პროფაილი ჯერ არ გასულ პროფაილი არის. ნუ მაშინაში არ შეიძლება. მაგრამ არა, სხვა რამეს ყვები არ ვასახელებ არც ფილმს, უბრალოდ იმ
იმდენად ვთქვათ რეალისტური კადრებია ფილმში და ეპოქაც ისეთია რომ მხატრულში ამის გადატანა ცოტა რთულია. ანუ როგორი კოსტიუმი და შეკერო რომ იცეკოს ეს კონკრეტული ცეკვა, მაგრამ იმ ფილმიდან გამომდინარე. და აი ხა მაგაზე გვაქვს ისა რომ რაღაცა უნდა მოიწიოს. თუმცა ლაშა ჯოხაძე ისეთია რომ მე მგონი ძალიან ამბავია ამ კოსტიუმების ყურება, შენი კაბა მით უმეტეს პირველ ტურში იყო საოცრება. სხვა შორის ეს კაბა არის ჩემი. ანუ მე მივიტანე, ძალიან მინდოდა ახალი შეკერილი მქონდა და ძალიან მინდოდა რომ ჩამეცო. და ეგ ერთადერთი იყო, როცა ჩემი კაბით მოვედი პრომოს გადაღებაზე, ჩემი კაბა მეცვა. და ძალიან მოეწონა, თვითონაც გაგიჟდა, სხვა კაბა არ მინდა რომ ჩაიცვა, ეგ მაგ კაბით მოდიო. ну როდესაც ადამიანს მორგებული აქვს თავის სხეულზე რაღაც მითუმეტეს პროფესიული კუთხითაც მორგებული ხონდა და ძალიან თან ძიმე კაბა იყო მე ვეკითხები სიტულები არის კაბები საკმაოდ ძიმეა მე როგორც ვიცი რაღაც 8 კილოს იწონის თუ რაღაც ამ დაღოვებით 5 მაინც არ ვიცი მაგრამ ძალიან ბევრი ანუ ნაჭერი საერთოდ არ ჩანს სუთლები აქვს და ცალკე მე რომაც ვიახო ეგეც ძიმეა და ცალკე გიორგისთვისაც ძიმე იმიტომ რომ მე თვითონაც მძიმდები და ნუ თუ ჩემი თავი რაღაც არ შემოვატრიალე ჩემით და თუ მე არ გავაკეთე, გიორგი ძალიან გაუჭირდება. ანუ ელენეს მდგომარეობა წარმოიდგინე, ჯერ რაცია 5 კილოიანი კაბა. მაღალ კუსლებს. მე რეყავს გიორგი, რამდენი კილო ხარ არ ვიცი. ეს საწყალი 10 კილოიანი გოგო ძალიან გავხტარი ულამაზესი, უნდა ყველა თქვენგანს თავი მოუყაროს და დადგას აი უმაგრესი. მაგრამ მაინც ის არის რა ქვია, ანუ გოჩა მითხრა ჩერტკოვებმა რომ შენო აქოგო კამანდორივით უნდა იყო რა, შენო წიწილასავით უნდა ყავდესო და შენო ესო ყავსო როგორცო რაღაცა. ხო და რა ვიცი მე მგონი რომ როგორც დედოფალია და პირიქით მგონია რომ პარტნიორი რო არის ის უნდა ყვაოდეს და ხაბა ეხლა არა ზოგადად ეგრეა მე რომ მანდ გადავაჭარბო და ჩემი რაღაცები დავიწყო ცოტა ცოტა სხვა განცდა არა ლიდერი უნდა იყოს ზოგადად კაცი ცეკვაში თუ კაცი ძლიერი არ არის ეს მხრივაც და ისეც პიროვნულად ცეკვაში. მაგრამ კაცი თუ არ არის იმდენად პროფესიონალი, რომ ცოტა ამ ამბავში უჭირს და ცოტა შეიძლება. ხო, ეგ რა თქმა უნდა, იმას ვიძახი ზუსტად, ძლიერი უნდა იყოს. შეიძლება ძლიერი იყოს ცხოვრებაში, მაგრამ ცეკვაში. აი, თავიო, როგორ დაინახე რომ მითხარი, აი ზუსტად ეგ მინდა, ეხა ავხსნა კარგად. აი მე, როდესაც ჩემი გადაცემა მიმყავს, მაყურებელი მიჩვეულია ჩემს პოზას, იქ მე რესპონდენტთან ვარ ძალიან კლიში უძრები. სტუმრად. მე როგორც გავიხედავ მაყურებლის წინ, ჩემი მიმიკის მიხედვით საზღვრავენ დამოკიდებულებას, როგორ უნდა დაუჯერონ თუ არ დაუჯერონ, ანუ ამას მე საზღვრავ გადაცემაში. არ მინდა ვიყო ციცი. რაღაც არტისტული მომენტია, მაგრამ ის დამაჯერებლობას ძალიან ძალიან გამოხატავს და სხვაც ეკვებში როდ გავარ და იქ ვერ ვარ ისეთი როგორიც ვარ შეიძლება ჩემს და მაყურებელს ეს ცოტა არ მოწონს დარწმუნებული ვარ. ხო, არ იქაც უნდა მსგავსი. ხო, და ამიტომ მეტსით ხო. კარგი, რეკლამის დრო ვერ მეშვები უბრალოდ ამ ხალხს, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ ისევ დაგიბრუნდებით. ყვითელი